როცა ვსაუბრობ სიცოცხლეზე, ვსაუბრობ ადამიანურ სიცოცხლეზე, რომელიც აუცილებლად გულისხმობს, თუ გვინდა რომ ის იყოს რაღაც განსხვავებული უბრალოდ მატერიალური არსებობისაგან და ცხოველური არსებობისაგან, ის უნდა ყოფილიყო აუცილებლად პიროვნული და აუცილებლად მარადიული. პიროვნული ნიშნავდა ამავე დროს ის უნდა ყოფილიყო თავისუფალი და ასევე თავისუფალი ვერ იქნება თუ არ იქნება მარადიული, ეს ერთმანეთთან კავშირშია და ესე იგი რომ ღმერთია მხოლოდ ჭეშმარი და ცოცხალი მარადიულად არსებული, ღმერთია პიროვნული არსებაც და ღმერთია ჭეშმარი და თავისუფალიც. და ქრისტიანობა როგორც ერთ-ერთი ბიბლიური რელიგია, რომელიც აბრაამის გულისხმობს, რომ ქრისტიანული თეოლოგია ეხება აბრაამის ღმერთს და აბრაამის ღმერთი რატომ ასე? იმიტომ რომ აბრაამი იყო ადამიანი ძველი აღთქმის პერიოდში. როდესაც აი აღთქმა სიტყვა აღთქმა ახსენე, ღმერთი აღთქმასდებს ადამიანთან. მრავალი მიზეზი აქვს ამას, ატოდებს ღმერთი აღთქმას ადამიანთან, მაგრამ აქ თავარი არის სხვა რამე, რომ ესე იგი როგორი უნდა ყოფილიყო აბრაამი, აი როგორი უნდა ყოფილიყო აბრაამი, რომ ტრანსცენდენტულ ღმერთს, რომელსაც ადამიანი ვერანაირად ვერ მიწდება თავისი შესაძლებლობებით, ტრანსცენდენტულმა ღმერთმა ადამიანს აღთქმა დაუდოს და უთხრას, რაღაცები დაპირდეს, აღთქმა რა არის, რომ აი მე ამას შენ შეგისრულე. ხო, აი რა საოცარია, ხო? აი ან აბრაამი როგორ უნდა ყოფილიყო, რომ ღმერთს ესე დაემდაბლებინა თავი და ადამ აბრაამთან ესე როგორც კაცი კაცი საუბრობს, ესე ესაუბრა. ეს ძალიან საინტერესოა. და შესაბამისად ბუნებრივია, რომ აბრაამს გაცილებით უსაზღროდ უფრო სწორი და კონკრეტული წარმოდგენები აქვს ღმერთზე, ვიდრე ნებისმიერ სხვა ადამიანს, რომელიცაც მანამდე უცხოვრია გარდა ადამისა. გარდა ადამისა. და ნუ ჩვენ ვიცით, რომ შეიძლება ყოფილიყო სხვებიც, მაგალითად ჩვენ ვიცით, რომ არისო ებრაელი, არისო იობი, ასევე მელქისედექი, რომელიც არ ვიცით ვინ არის, მაგრამ ეს არის მშვიდობის მეფე, სალიმის მეფე. რას ნიშნავს ეს? არ ვიცით, მე პავლე მოციქული ამას ძალიან სიმბოლურად განმარტავს და აბრაამი მას პატივსაც კი მიაგებს. ანუ ვიღაცები იყვნენ, რომლებსაც ღმერთთან კავშირი ჰქონდათ, იმიტომ რომ ზოგადად ადამიანი დაცილდა ღმერთს, ადამი დაცილდა ღმერთს, მაგრამ ადამს ახსოვს და დამახინჯებული, მაგრამ გარკვეულად სწორი წარმოდგენა აქვს მაინც შენარჩუნებული. უკვე პირველივე შვილი ისეთია, რომ მას არანაირი წარმოდგენა არ აქვს ღმერთზე, რაღაცა თავისი რელიგიურობა ბუნებრივია აქვს, იმიტომ რომ ადამი შვილია და ადამი იმას მოუყვებოდა, რომ ოდესღაც ღმერთთან იყო და ღმერთმა ადამის წინ არავინ არ იყო და ესე იგი ბუნებრივია, რომ კაენის დაჯერებულობა რწმენაში, ეს ბუნებრივი მდგომარეობა იყო მისი, მაგრამ მას არანაირი კავშირი ღმერთთან არ აქვს, არც იცის როგორ მოიქცეს ღმერთთან, კაენი ესეთია. და ზოგადად ადამიანებს მე თქვა თლიანად გადავხედავ ბიბლიას, სადაც არის პორტრეტი, ცივილიზაციის პორტრეტია ფაქტიურად ბიბლია, ძალიან საინტერესოა ამ კუთხით. ეს არის კონკრეტულად თქვა რაღაც ერის ისტორია, თითქოს ეპოსი, მაგრამ სირამდვილეში მას თავის სიმბოლური ღმაზრი აქვს და ეს არის კაცობრიობის, ადამიანური ცივილიზაციის პორტრეტი, როგორ ვითარდება ის ღმერთთან და უღმერთოთ. აი ესეა. და აი ამ ადამიანებში აბრაამი გამორჩეულია იმით, რომ არა მხოლოდ თვითონ აქვს კომუნიკაცია ღმერთთან, თქვათ ის როგორც მელქისედექს, რომელიც კიდევ მეორე ბოლომდე არ ვიცით ვინ არის, უბრალოდ ვიღაცა სალიმის, ანუ მშვიდობის მეფე, რომელსაც აბრაამი პატივს მიაგებს. და სხვადასხვა ვარაუდებია, ვინ შეიძლება ეს ყოფილიყო და ასე შემდეგ. არამედ აბრაამი არის ადამიანი, რომელსაც ღმერთი აღთქმას უდებს, ანუ განსხვავდება. ესე იგი აბრაამი შეიძლება ყოფილიყო დიდი ადამიანი, რომელიც ღმერთს იცნობს და აქვს ერთგულება ღმერთისა და ცდილობს იცხოვროს.
მაგრამ და როგორც რა სხვა რამდენიმე ადამიანი ბიბლიაში თქვა, აი ენოქი ასეთი მოხსენებული ენოქი, რომელიც ასევე ღმერთის წინაშე დადიოდა, ანუ ღმერთის ერთგული იყო. იგივეს აბელი კაცმა რო თქვას და სეთი, ეს იყვნენ ადამიანები, მაგრამ მხოლოდ აბრაამთან დადო აღთქმა. ეს ნიშნავს იმას, აი დღეს რო ვამბობთ ხოლმე, რომ დიდი ორი მოღვაწეა თქვა ეკლესიაში და ერთი ორივე წმინდანია, მაგრამ ერთი მოღვაწე მეორე მოღვაწისგან იმით განსხვავდება, რომ მან დაარსა სკოლა. ის ვინ სკოლა არ დაარსა, ღვთის წინაშე ის არნაკლებ დიდი შეიძლება იყოს. თქვათ ხო? შეიძლება. შეიძლება მელქისედეკი აბრაამზე დიდია ღვთის წინაშე და ასევე იობი და ასევე ენოქი უფრო დიდია ღვთის წინაშე ვიდრე აბრაამი. ვინ იცის ახლა ხო მაგას ვინ გასომავს? მაგრამ აი აბრაამმა დაარსა სკოლა, ესე რომ ვთქვათ, აი თანამედროვე ქრისტიანულ ასკეტური ტერმინი რო გამოვიყენოთ. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ ოღონე სკოლა ერთგვარი გენეტიკური მოდგმის სკოლა არის. ანუ მისი შთამომავლობაზე გადადის ეს აღთქმა. აბრაამს ყავს ისააკი, შვილი ისააკს ყავს შვილები, არა აბრაამსაც ყავს შვილები, მარტო ისააკი არა ყავს. მას რამდენიმე შვილი ყავს ისააკის გარდა, მაგრამ ახე ანუ ეს აბრაამის შთამომავლობაზე გადადის, ოღონ არა მხოლოდ იმიტომ, რომ ვთქვათ ისააკი, იაკობი აბრაამის გენეტიკური მემკვიდრეები არიან, მარტო მაგიტო არა. არამედ იმიტომაც, რომ ისინი სულიერი მემკვიდრეობასაც ითავსებენ. ანუ მარტო გენეტიკური მემკვიდრეობა არ კმარა, სულიერი მემკვიდრეობაც აქვს შეთავსებული, ისე როგორც მაგალითად ისააკს ორი შვილი ყავს, ესავი და იაკობი. მაშინ ძველი პატრიარქალური წყობის მიხედვით ისააკის მემკვიდრე უნდა ყოფილიყო ესავი, უფროსი შვილია, და არა იაკობი. მაგრამ იაკობი გახდა მემკვიდრე. ანუ და ასევე ვთქვათ, როგორც გითხარით, აბრაამს ისააკის გარდა სხვა შვილები წყავდა. ანუ საქმე იმაშია, რომ ესე იგი არსებობს სულიერი მემკვიდრეობა და აქ მინიშნება იმაზე, რომ ეს მართლაც სულიერი სკოლა და არა მარტო გენეტიკური მემკვიდრეობა. მე ამაზე პავლე მოციქული საკმაოდ კარგად განმარტავს პავლე მოციქული თავის ეპისტოლეში, რომ სულიერი მემკვიდრეობა მნიშვნელოვანი და ეს ნიშნავს იმას, რომ აი ჩვენ თქვათ ქრისტიანები არა ვართ აბრაამის გენეტიკური მემკვიდრეები, ებრაელები არიან აბრაამის გენეტიკური მემკვიდრეები, არაბები არიან აბრაამის გენეტიკური მემკვიდრეები, მაგრამ ჩვენ იაფეტელები, თქვათ ამ შემთხვევაში ქართველები იაფეტის მოდგმა, ხო? ქართველები არა ვართ აბრაამის გენეტიკური და კიდე სხვა ქრისტიანიერები არა ვართ აბრაამის გენეტიკური მემკვიდრეები, მაგრამ სულიერი მემკვიდრეები ვართ აბრაამისა. და პავლე მოციქული სწორედ ამას ამბობს, რომ ისააკი იყო მემკვიდრე და არა ისმაილი, თუმცა ორივე ხორციელი შვილია. ასევე იაკობი იყო მემკვიდრე და არა ესავი, თუმცა ორივე ხორციელი შვილია. ესე იგი უპირატესობა ენიჭება სულიერ მემკვიდრეობას, ხო? და ჩვენ სულიერი მემკვიდრეობა გვაქვს. და ესე იგი აქ რა ვლინდება, რომ ღმერთი, რომელიც არის სიცოცხლის წყარო, ხო? თეოლოგია ესე გვაწვდის და ადამიანს თუ არ აწამს ღმერთი, მაგრამ თეოლოგიურ სისტემას ეცნობა. პრინციპში ამას ეთანხმება, რომ ურწმუნო ასე ამბობს, თუ ღმერთი არის, ან ღმერთი რომ ყოფილიყო, რა თქმა უნდა, ის იქნებოდა სიცოცხლის წყარო. ხო, ესე საუბრობს. მაგრამ მეორე მომენტია, ტრანსცენდენტულ ღმერთთან ურთიერთობა როგორ უნდა ქონოდა ადამიანს? ტრანსცენდენტული ნიშნავს აბსოლუტურ მიუწვდომლობას. აი ტრანსცენდენტული ნიშნავს აბსოლუტურ მიუწვდომლობას მატერიაში მყოფი არსებისათვის, ქმნილ სამყაროში მყოფი არსებისათვის. ამიტომ თეორიულად მე შეიძლება შევთანხმდეთ ჩვენ, რომ მორწმუნეს და ურწმუნოს, რომ ღმერთი სიცოცხლის წყარო იქნებოდა, რო ყოფილიყო, და მორწმუნე ამბობს, ანუ ჩვენ ვამბობთ, რომ ღმერთია სიცოცხლის წყარო, რადგან ის არის. მაგრამ ну да ри მეორე კი, მაგრამ ეს კი ესია. მაგრამ აი როგორ ხდება ეს, რომ მე მასთან კავშირი შეუძლებლობა მაქვს, მასთან კავშირისა და კი არის სიცოცხლის წყარო, და როგორ გავიგო რა სიცოცხლეა და ჩემგან რა სითხოვს, ხო? და სწორედ აი აქ შემოდის ეს აღთქმის საკითხი, როდესაც აღთქმა იდება ღმერთი თვითონ გამოდის კომუნიკაციაზე. და გამოდის არა ზოგადად სამყაროსთან, არამედ ერთ კონკრეტულ ადამიანთან და იმ სკოლასთან, რომელსაც ის ქმნის. ეს სკოლა მისი პლუს გენეტიკური მემკვიდრეობაც არის, მაგრამ გარკვეულ დრომდე, ახალი აღთქმის პერიოდში, ეს
მე მემკვიდრეობა სულიერი სკოლისა გადადის უკვე ქრისტიანებზე, რომლებიც გენეტიკური მემკვიდრეები აბრაამის არა ვართ. და ვამბობთ, რომ აბრაამი ჩვენი მამაა. აი პავლე მოციქული ამბობს, აბრაამი ყოველი მორწმუნის მამა, მათ შორის ჩვენიც, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ მისი გენეტიკური მემკვიდრეები არა ვართ. და აღთქმა მოიტანა მცნობელობა ღმერთისა. ანუ ტრანსცენდენტული ღმერთი, რომელიც აბსოლუტურად შეუცნობელია, აღთქმას მოაქვს ცნობილობა, იმიტომ რომ უფალი გეუბნება, რომ მე შენ ამას და ამას გაგიკეთებ, ოღონ შენ უნდა ასე და ასე იცხოვრო. თვითონ ვაჭრობას გავს ხო თითქოს? ნუ აღთქმა ესეა, გამიკეთე, გაგიკეთე, მაგრამ ღმერთი ამით ზრუნავს აბრაამის სულიერ შთამომავლობაზეც და ხორციელზეც. და საერთოდ ყველა და სულიერ შთამომავლობა რას ნიშნავს? ყველა შეუძლია გახდეს. ანუ მარტო აბრაამის გენეტიკური მემკვიდრეები არ იქნება, ეგრე იყო ძველი აღთქმის ისტორიაში, რომ ხედავთ, არა იუდეველები, რომლებიც არ იყვნენ პირდაპირ მემკვიდრეები აბრაამისა, მათ თუ ექნებოდა სურვილი, ისინი ხდებოდნენ იუდეველები, ანუ ერთი ღმერთის აღსარებლები, მწარმართულ გარემოს გამოეყოფოდნენ და ხდებოდნენ ჭეშმარიტი ღმერთის მიმდევრები და სულიერი შვილები აბრაამისა. ანუ ესე იგი, ეს არის ღმერთის ზრუნვა კაცობრიობაზე, ნუ აბრაამი ნახა, სხვა ეგეთი არისო? არიყო ეგეთი რა. ხდება ხოლმე ისტორიაში ხანდახან. აი მაგალითად საქართველოს ისტორიაში იყო პერიოდი, როდესაც არავინ არიყო და გამოჩნდა გრიგო ხანძთელი. არავინ არიყო, აბსოლუტურად. საქართველოს ისტორიაში იყო პერიოდი, როცა არავინ არიყო, არც ადგილობრივად არავინ არ გამოჩნდა, აი გრიგო ხანძთელივით არავინ არ გამოჩნდა, მაგრამ ამისათვის ღვთისგანგები საქართველოსში ჩამოვიდა, ნასურეთიდან ჩამოვიდა 13 ესე იგი ღვთივ გამბრძნობილი მოღვაწე ასურელი მამები და ეს ცნობილის მონასტრები ხო, ზედაზნის კარეჯის და რა ვიცი ეს მომრავე. ხო, აი ეს მარტყოფის და ასე შემდეგ. ანუ რისი თქმა მინდა მე, რომ უამრავ ესეთი ადამიანები ჩდებოდნენ ან ადგილობრივად იყვნენ, ან თუ არ იყვნენ უფალი სხვას, აი ნიწმინდანინო ხო, მიუხედავად იმისა, რომ ანდრია პირველწოდებულმა იქადაგა და ქრისტიანული თემები უკვე არსებობდა, იმისათვის რომ საქართველო მთლიანად გაქრისტიანებულიყო, არავინ არ გამოჩნდა ესეთი რა. იყვნენ ქრისტიანები, იყვნენ შეიძლება წმინდანებიც, მაგრამ აი ეს ხარიზმა რა, რასაც ქვია სკოლის შექმნის ხარიზმა და სარწმუნოების მისიონერული სულისკვეთების ხარიზმა, ხო, ნიჭი. ესეთი არისო, ამიტომ პატარა გოგო ჩამოდის 14-15 წლის ნინო ჩამოდის და ის ხდება, ხო, საოცარი. ხო, და აი ესეთი ურთიერთობა იწყება ღმერთთან და ამიტომ ამის მერე უკვე ადამიანმა იცის, სრულად კი არა, მაგრამ რაღაც დოზით იცის, თუ ღმერთი როგორც ციცოცხლე როგორია. და როცა ჩვენ საუბრობთ ციცოცხლეზე, უკვე აღარ ვლაპარაკობ აბსტრაქტულად. კი, ციცოცხლე უფრო მეტი უნდა იყოს, ვიდრე ცხოველური ციცოცხლეა. ადამიანმა შეიძლება ცხოველივით იცხოვროს, ხო, როცა ის მარტო ფიზიოლოგიას აქცევს თავის თავში, ყურადღებას თავის ფიზიოლოგიას, ხო? ახლა უარსავთა თქარიძე, სხვა ციცოცხლე არ ქონია გარდა ფიზიოლოგიისა და სამწუხაროდ რამდენი ადამიანია ესეთი, რომელიც პრინციპში ცხოველივით ცხოვრობს და მისთვის არანაირი მარადული ღირებულება უბრალოდ არ არსებობს. არ არსებობს. აი ჩვეულებრივი ინტელექტუალური ცხოველია. ეს ხო ტრაგედიაა, მაგრამ ეს ხო რეალობაც არის ამავე დროს. ნუ აი ეს არის კატასტროფული რეალობა რა. და სადღაც შორს კი არ უნდა წასვლა. აი მაგალითად ადამიანები, რომლებიც თუნდაც ახალგაზრდები დღეს ხშირად რაიონებში ფროხდება ეს, იმიტომ რომ გართობაც არ აქვთ ადამიანური, მთელი 24 საათი რომ მარიხვანას ეწევა. თქვენ როგორ ფიქრობთ, რა მდგომარეობაა ეს? ეს არის ადამიანის მდგომარეობა, რომ უნდა რომ რაც შეიძლება ხშირად და ყოველდღე იყოს მთვრალ მდგომარეობაში. თან ძალიან იოლად, ეხა ყურძენს ეს ღვინოს და არაყს მთელი ტექნოლოგიები ჭირდება, რომ იქიდან ყურძნიდან ღვინო და არაყი მიიღო და ეს რაღაც შრომა ჭირდება და შრომა ცოტა გაკეთილშობილებს და მარიხვანას პოლიცია აღარ დაგდებს, დათესე თვითონ მოდი მოწყვიტე, გაახვიე და გააბოლე და დამთავრდა. და ეს არ არის კატასტროფა, როცა ადამიანი ცდილობს, რომ სულ ესე იყოს ყოველ დღე? ეს არ არის ცხოველის მდგომარეობა? თუ არ ესეა რა, ესმის ადამიანს შეუძლია იყოს ცხოველივით, რა თქმა უნდა. ხო, აი ესეა. ხო, თუ ადამიანს უნდა რომ ამ მდგომარეობიდან გამოვიდეს და როცა ის სიცოცხლეზე საუბრობს იმ ღირებულებებზე, რომელიც არ ეთმობა ადამიანს, არც საკუთარი თავისთვის, არც საკუთარი შვილისთვის, უნდა რომ ცხოვრებაში რაღაცა ღირებული შექმნას, თუ ესე იგი ოჯახი ყავს, უნდა რომ ეს ღირებული შვილს გადასცეს, შვილისთვის მაგალითი იყოს,
რა ცოლი რომ მოყავს ადამიანს და თან ესე იგი ნარკომანობს, რამდენი მაგალითი მაქვს ამის მე პირადად და რამდენჯერ მითქვი ადამიანისათვის, ბიჭო, ახალგაზრდა ცოლი და შვილები გყავს და რომ ნარკომანობ და რომ მოკვდები ამ ახალგაზრდა ცოლს, ვის უტოვებ ეს შვილები ვინ უნდა გაგიზარდოს? ან რა მაგალითი უნდა იყოს ცოცხალი თუ დარჩი, რა მაგალითი უნდა იყოს შენი შვილები? რა უნდა თქვა, ვინ არის ჩვენი мама? ნარკომანი, მემთვრალე, ხანსადგდია, ხანსადგდია, გესმის, ხარაზე ყვირის, ხარაზე ჩხუბობს, ვინ ახარ? გესმის? ანუ რა მაგალითია ხო ესეთი ადამიანი შვილებისათვის და მაგრამ თუ ადამიანს აქვს ეს ღირებულებებზე პრეტენზია, მოდი პრეტენზია ცუდი სიტყვა, მაგრამ ამ შემთხვევაში კარგი სიტყვაა. დიახაც უნდა გქონდეს ადამიანს ადამიანობაზე პრეტენზია, არ უნდა გქონდეს, უნდა გქონდეს, არ უნდა გქონდეს რაღაც ღირებულებებზე პრეტენზია, რომ ღირსება გქონდეს, ვაჟკაცობა გქონდეს, რა ვიცი, ხო, აი პატიოსნება გქონდეს. სიმამაცე გქონდეს, მაგალითი იყო. მთელი სამყაროსათვის თუ არ იქნები მაგალითი და მსოფლიო გმირი არ იქნები, შენი შვილისათვის მაინც არ უნდა იყო მაგალითი ამ პატარა ძმისათვის, ხო? ხოლო თუ ადამიანს ეს არ ეთმობა ეს ღირებულებები, მისთვის უკვე მნიშვნელოვანია, სიცოცხლე უკვე აღარ არის, უბრალოდ ჭამეს, ვიდა რაღაც, სიცოცხლე სხვა არამია და ეს სხვა არამე როა უკვე სიცოცხლე და ადამიანი ამაზე რო ფიქს იწყებს, უკვე ხო ნელა ნელა თუ სწორად განვითარდა, მიხვდება რომ სიცოცხლე არის ღმერთი. ბარა ღმერთს რა უნდა ჩემგან და რას რა მაგალითს მაძლევს და რა სითხოვს ჩემგან? ადამიანს აქ უკვე პრობლემა აქვს, იმიტომ რომ აბა რა ვიცი რა უნდა ღმერთს, ხო? მაგრამ როდესაც ღმერთი იქ შემოდის ადამიანის ცხოვრებაში და გეუბნება რომ შენ ასე იცხოვრე და მე შენ ამას გაძლებ, თითქოს ვაჭრობას გავს, მაგრამ სამაგიეროდ სინამდვილეში ამით ღმერთი ზრუნავს ჩვენზე და მაჩვენებს რომ შენ ცხოვრებაში ძალიან მნიშვნელოვანია ღირებულებები, პატიოსნება, ერთგულება, სიწმინდე, ხო, ეს სიმამაცე, ესენი ღირებულებებია, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ცხოველად არ გადაიქცე, იცხოვრე ესე სწორად, სამაგიეროდ მე შენ ამას გაძლებ. ხო, აი რაღაც ესეთი. ეს კიდევ ვიმეორებ, ეს გავს ვაჭრობას, ეს გავს რაღაც დაქირავებას, რომ აი მოდი იმუშავე და ფულს გადაგიხდი. მაგრამ ეს ჯობია ვიდრე ლუარსაბ თათქარიძეობა. ამიტომ აი ეს ძველი აღთქმის პერიოდი ამ ხრივ არის, ესე იგი იყო კაცობრიობის ისტორიაში ერთგვარი ნახტომი, რომ იქმნება ადამიანთა ჯგუფი, რომლებმაც ზუსტად იცის ღმერთს რა უნდა. ყოველ შემთხვევაში იმ პერიოდის ადამიანისათვის. უბრალოდ სხვანაირად ადამიანს ვერ დაეტია მეტი, ხო? ღმერთს რა უნდა. და ესეთი იყო აბრაამი. მაგრამ გადის დრო, კაცობრიობა სულიერად ვითარდება. ადამიანური ცივილიზაცია ვითარდება. ღებულობთ ისეთ სახელმწიფოს, როგორც არის რომის იმპერია. რომის იმპერია ძალიან საინტერესო სახელმწიფოა. სამართლებრივი ნორმები ძალიან მაღალ დონეზეა. ოჯახის ინსტიტუტი ძალიან მაღალ დონეზეა. განსაკუთრებულად რომის იმპერიის დასაწყისში. ესე იგი რომის იმპერიის საფუძველი, რამაც ამხელა უზარმაზარი ძლიერი იმპერია შექმნა, იყო ოჯახის ინსტიტუტისადმი განსაკუთრებული პატივისცემა, სადაც მამის კულტი იყო და ну ქალებზე ზრუნველობა, ქალს ფერს არაფერს არ ეკითხებოდნენ, მაგრამ ყოველთვის ზრუნველობა ეს საოცრებელი პირობა იყო და შვილების თავისუფლად, ანუ ოღონ თავისუფლად არა გატუტუცებული აღზდა, არამედ ღირსებით აღზდა, თავისუფლება ღირსები უდრო თავისუფლებოდი და ღირსებას. ახლესმის თავისუფლად აღზდა რომის მოქალაქისა ის იყო, ესე იგი ადამიანის თავისუფალ რომელის ოჯახში ვაჟის ღირსებით აღზდა. ხო, აი ეს საინტერესო თქვათ ფენომენი არსებობდა იქა. ასევე არსებობდა მანამდე ბერძნული ფილოსოფია, თუმცა ზნეობრივი ნორმები გაცილებით დაბალი იყო, ვიდრე რომის იმპერიაში მაღალი იყო ზნეობრივი ნორმები. სამაგერად ფილოსოფიური კულტურა იყო ძალიან მაღალ დონეზე საბერძნეთში. შემდეგ რაღაცნაირად ეს რომელებმა ეს ყველაფერი გაითავისეს, ბერძნული კულტურა, რომაული სამართალი რაღაც შენიფთა ერთმანეთს, მაგრამ იქაც გავიდა, მაგრამ ამას ყველაფერი საფუძველი არ ჰქონდა. ეს იყო უბრალოდ ადამიანური შინაგანი ღვთისხატობისა და მსგავსობის მცდელობა, რომ თავის, ანუ ღვთისხატსა და მსგავს და ღვთისხატობას დამსგავსებოდა ადამიანი. და გადის დრო და ზნეობრივი ნორმები ისევ უკან მიდის იგივე რომის იმპერიაში, რომ რომაელები ამ ძალიან ცინიზმში, ნიჰილიზმში ვარდებიან, თვითკვლელობა ნორმა ხდება, ჭეშმარიტება ვეღარ პოულობენ და აღარ იციან რა არის. ეს კარგად ჩანს წმინდა წერილში, როცა
პილატე თითქოს გაღიზიანებული ტონით ამბობს, კი მარა რა არის ჭეშმარიტება ქრისტეს არ უსმენს, ხო? ნიჰილიზმით და სიამაყით დაავადებულები ხდებიან უკვე და ამ დროს რომის იმპერიაში როგორი ხელოვნება არის, იცით, აი განსაკუთრებულად ეს ჩანს მათ მხატვრობაში. ესე იგი წამოწეულია სულიერი მხარე ადამიანისა, დიდი თვალებით. აი ხაწერას გავს, აღარ პირველი ხატები სხვათაშორის რომაული ნახატების მიხედვით იქნებოდა. ეს ნახატები დღემდეა შემოჩენილი, იმიტომ რომ ცხელი სანთლით იხატებოდა. და ხშირად ესეთი ტრადიცია იყო მიცვალებულებს რომ არხავდნენ, მიცვალებულის პორტრეტს ხატავდნენ ფიცარზე და მიცვალებულ სახეზე ადებდნენ. და ეს არის აი ძალიან გეგონება გუშინდელი დახატულია ცოცხალი ფერებით და ეს ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ ძალიან სულიერი ნახატებია და ეს ნიშნავს რომ რომაელებს წყურული ჰქონდათ ამ სულიერებისა, მაგრამ რეალურად საქმე უკან და უკან მიდიოდა და სწორედ და ამ დროს პარალელურად უკვე ბერძნულად არსებობს ძველი აღთქმის წიგნები, რომელიც მაკედონელის მერე ითარგმნა და ბერძნულ ენაზე და ცივილური სამყარო ერთი ღმერთის იდეასაც ეცნობა. ხო, მაგრამ ეს საქმეს ჯერჯერობით არ შველის, იმიტომ რომ მაინც იუდეველები ჩაკეტილები არიან თავის თავში და ანუ არ მისიონერობენ თავის საზღვრებს გარეთ. და უცებ მოდის ძეღვთისა, რომელიც იყო ნაწინასწარმეტყველები ძველ აღთქმაში. და იგი ამბობს, რომ ღმერთი ხომ არის სიცოცხლე, ხო? აი მე ვარ ეს სიცოცხლე ამბობს. და მე ვარ ამბობს. ანუ და ქრისტიანული თეოლოგია ხო ესე გვეუბნება, რომ იესო ქრისტე პიროვნულად არ არის ადამიანი, არამედ ის არის ძეღვთისა. მარი მამა ღმერთი არის ძეღვთისა, არის სულიწმიდა ღმერთი და ძეღვთისა მოდის და ამბობს, რომ ღმერთი არის არამხოლოდ ერთია ღმერთი, მაგრამ შიდა ცხოვრებაში ღმერთი არის მამაზე და სულიწმინდა და ამიტომ ღმერთი იწოდება სიყვარულად. ანუ ეს ნიშნავს, რომ ყოფიერების სათავეში არის ურთიერთობა და არის ეს ურთიერთობა იწოდება სიყვარულად და სიყვარული არ არის იქ, სადაც არ არის სიმდაბლე, ამიტომ ღმერთი იწოდება სიმდაბლეთ და ყოვლადწმინდა სამების პირებს შორის არის საოცარი თანხმობა და ამიტომ ღმერთი იწოდება სიმშვიდეთ. და ეს თანხმობა, ეს სიყვარული, სიმდაბლე არის უსასრულო ხარის შეაყვანებული, ამიტომ ღმერთი არის ერთი, ანუ მათ ერთი არსება აქვთ. აი რა, რაღაცა ესე შეიძლება ვთქვათ, მამის წიაღში იშვება ძეღმერთი, მამის წიაღი გამოავლენს სულიწმიდა ღმერთს, მაგრამ როგორ არის, იცით, ეს არ არის დროში ასრულებული აქტი. არასოდეს არ იყო მამა ძისა და სულიწმიდის გარეშე. ყოველთვის, ანუ ღმერთი ხო დროის მიღმერი არსებო ყოფიერებაა და იქ დრო არ არის, გუშინ დღეს, სხვა იმის წინ ეგეთ რამე არ არსებობს, ღმერთი სულ არის და სულ არის როგორც მამა და ნიშნავს, რომ ესე იგი სულ იშვება ძე და სულ გამოვა სულიწმიდა. ეს როგორც აი მზეს ვერ იტყვირო, აი მზე ჯერ მზე არსებობს და მერე არსებობს სითბო და სინათლე. მზე სითბო და სინათლე ეს რულად არსებობს, ეგ არის მზე, სხვანაირი მზე არ არსებობს. ხო, აი რა დაახლოებით ესეთი რამ არის. Ну ეს მზე მაინც სიმბოლოა, სიმბოლური განმარტება, მეტაფორა რაღაც, რომელიც უბრალოდ არ ასახავს ღმერთის არს, როგორია ღმერთი. და როდესაც და შემოქმედი, სამყაროს შემოქმედი არ არის უბრალოდ мама, მხოლოდ, არამედ სამ ყოვლადწმინდა სამება ქმნის სამყაროს და აქტიური მხარე კაცობრიობის სამყაროს შემოქმედებაში, ადამიანის შექმნაში და ადამიანის აღზრდაში, თოდვით დაცემის მერე პირდაპირ ძეღმერთს აქვს ეს ძეღმერთის საქმეებია ეს ყველაფერი და ძელ აღთქმაში ყოველთვის ეს ღმერთის გამოცხადება არის, ძველ აღთქმაში ვკითხულობ და იქ ხედავთ ღმერთის გამოცხადებას, დაწყებული სამყაროს შექმნიდან, როცა წერია და თქვა ღმერთმა და იქმნენ ნათელი. ანუ ღმერთი თითქოს ღმერთი ლაპარაკობს, ხო, სიტყვას ამბობს. იქმნენ ნათელი და იქმნა ნათელი. აი ეს სიტყვა, ეს ხო ადამიანურად არის გამოხატული, ხო? გასაგებია, რომ ღმერთი ხوار ლაპარაკობს ეს. მაგრამ ეს სიტყვა ღმერთის წიაღში დაბადებული სიტყვა, ეს სიტყვა არის ძეღმერთი. ამიტომ მე იოანე მოციქული ამბობს, რომ იოანე მოციქული ქრისტეს სინონიმად, ძეღმერთის სინონიმად სიტყვას იყენებს თავის სახარებაშიც და გამოცხადებაშიც, რომელიც ასევე იოანე მოციქულის დაწერილია. სიტყვა, ღვთის სიტყვა არის ძეღმერთი.
და ამიტომ ძეგმერთი ქმნის სამყაროს, ძეგმერთი აწესრიგებს ამ სამყაროს, ძეგმერთი ქმნის ადამიანს და ძეგმერთი ეხმარება მერე ადამიანს რომ გადარჩეს, ძეგმერთი ეცხადება აბრაამს, ძეგმერთი ეცხადება მოსეს ეგვიპტეში რომ გამოეგვიპტიდან რომ გამოიყვანოს ებრაელები, ძეგმერთი გამოცხადებით გამოდიან ებრაელები ეგვიპტიდან და ასე შემდეგ. ანუ ძეგმერთია ყველაფერი და მერე ძეგმერთი აძლევს აღცნებას და ყველაფერი და ძეგმერთი არის мама ისრაელისა. აი ეს არის. ოღონ კიდევ ვიმეორებ, როცა მამობ ძეს ძე არ არის მარტო, ძე არის мамასთან და სულიწმინდასთან ერთად, მაგრამ აი აქტიურ კომუნიკაციაზე ხო სამი პიროვნებაში და ცხოვრებაში და აქტიურ კომუნიკაციაზე ძეგმერთი გამოდის. მაგრამ 2000 წლის წინ, 2000 წლის წინ იგი მოდის ადამიანად. და განსხვავება ის არის ძველ და ახალ აღთქმას შორის, რომ ძველ აღთქმაში ღმერთი გვესაუბრება წინასწარმეტყველების მიერ და ეს წინასწარმეტყველები არიან სულ რამდენიმე, თქვათ, აი ხა მოსე ვახსენეთ, აბრაამი ვახსენეთ, ხო? თქვათ, იაკობი ვახსენეთ და ასე შემდეგ, რამდენიმე ადამიანია, ხო? რომლებიც სხვებზე მეტად უკეთ იცნობენ ღმერთს. იმიტომ რომ უშუალო ღმერთი უშუალოდ მათ ელაპარაკება, ხო? მეგივე წინასწარმეტყველი დიდი და მცირე წინასწარმეტყველი ძველი აღთქმისა, ხო? დავით მეფსალმუნე, ისაია, ეზეკიელი, ერემია, რა დანიელი, ხო, რა რამდენია, ხო? იოველი და ასე შემდეგ. ანუ ეცხადება მათ და ისინი ადამიანურ ენაზე ტრანსფორმირდება ღვთის სიტყვა და დანარჩენ ადამიანებს ეცნობა. ესე ხდება. მაგრამ ხდება მერე საოცრება, რომ თვითონ ღმერთი მოდის, ეს არის ქრისტიანული დოქტრინის მთავარი ქვაკუთხედი, დრიტა შეიძლება ასე თქვას, რომ ქრისტიანული რელიგია იმით განსხვავდება არამხოლოდ ყველა აბრაამისტული რელიგიებისაგან, არამედ ყველა სხვა რელიგიისაგან, რომ ქრისტიანობაში აბსოლუტი ტრანსცენდენტული ღმერთი პიროვნულად შემოდის ქმნილ სამყაროში და მარიამისაგან იღებს ადამიანურ ბუნებას და იბადება როგორც ადამიანი. გესმის, იბადება ჩვილი, როგორც ჩვილი ბავშვი, აი ეს ჩვილი ბავშვი პიროვნულად ადამიანი არ არის. პირის ჩვეულებრივად ჭამა უნდა რა, ყველაფერს ჩვეულებრივად აკეთებს თითქოს. მაგრამ პიროვნულად როგორც სუბიექტი ადამიანი კი არ არის, აი ის არის ვინ სამყაროს შექმნა. ვინც მოსეს ეცხადება, აბრაამს ეცხადება, გესმის? და ნახეთ რა საოცარი ხდება. ესე იგი, მოდის ადამიანად და არაერთ, არა ორ, არა სამ და რამდენიმე, არა ყველასთან ამყარებს კომუნიკაციას. ჯერ იმით რომ მოწაფეებს გაიჩენს ბევრს ელაპარაკება და მერე იმით რომ მისი სიტყვა დარჩება, რაც მან ადამიანურად წარმოთქვა წმინდა წერილში, ის ვინც მას დაინახავს როგორც ღმერთს და მისი სიტყვით ადამიანურ სიტყვას მოისმენს და მას როგორც ღმერთს დაინახავს და ესე იგი ადამიანის შედის წმენა რომ იესო ქრისტე არის გალაქტიკების შემოქმედი, სამყაროს შემოქმედი, აი ესეთ ადამიანთან, ესეთ ადამიანს აძლევს უკვე სულიწმინდა ღმერთს. სულიწმინდა ღმერთი შემოდის ასეთ ადამიანის გულში და ადამიანი განისწავლება უკვე შიგნიდან და ადამიანმა უკვე ასეთ და ესეთ ეს უკვე ახალი აღთქმის პერიოდია, ახალი აღთქმის და ამ აღთქმას უკვე ყველა მარტო აბრაამთან კი არა, ყველა ადამიანთან დებს, ვინც იესო ქრისტეში ღმერთს დაინახავს და ვის გულშიც შესაბამისად ამიტომ დაინახავს და უერთგულებს და ამიტომ მის გულში სულიწმინდა ღმერთი შემოდის და ესე იგი სულიწმინდა ღმერთი შემოდის თითოეულ ადამიანთან უკვე იდება აღთქმა რომ რაც ნიშნავს იმას რომ თითოეული ადამიანი ხდება აბრაამივით, ანუ ღმერთის შვილი ხდება. და ამიტომ ჩვენ თავარი ლოცვა რაც გვაქვს, ეს არის მამაო ჩვენ, ხო, ღმერთს როგორც მამათ ისე მიმართავ. ამიტომ აქედან გამომდინარე, ჩვენ უკვე ზუსტად ვიცით, რაც საჭიროა ჩვენთვის, თუ რას ნიშნავს სიცოცხლე, როცა ქრისტიანობს მე ვარ სიცოცხლე და ჩვენ ვიცით ეს სიცოცხლე რას ნიშნავს. მაგრამ აი ეგ მთავარი სწორედ არის იესო ქრისტეს დანახვა და ამიტომაც წერია იონას სახარებაში, რომ რომელსაც რწმენეს ძე, აქ უნდა ცხოვრება საუკუნო, რომელი ურჩიყოს ძისა, არაიხილოს ცხოვრება, ანუ არაიხილოს სიცოცხლე. ანუ ძეს ვინც არ მიიღებს და ეურჩება მას, ხო? ესე იგი, ის სიცოცხლეს არიხილავს, არამედ ღვთის რისხვა მასე თავს დადგომილი, იმიტომ რომ
ღმერთის რისხვა ნიშნავს იმას, რომ ჩემი ღმერთს დაცილებული ბუნება ჩემი ღმერთს დაცილებული ბუნებისათვის შეუძლებელია ღმერთთან ყოფობა. აბსოლუტურად შეუძლებელია. და მე ვიჯდები იმის გამო, რომ ღმერთზე უარს ვამბობ და ეს სასჯელი მე საკუთარი თავისთვის მე თვითონ გამომაქვს. ეს არის რისხვა ღვთისა. იმიტომ რომ ღმერთთან შეუძლებელია იყოს ცოდვა, ანუ უწმინდურობა და ის არსებაც, რომელიც ამ ცოდვას თავის არჩევნად აქცევს. და ფაქტობრივად იგივეობრივი ხდება. აი ადამიანი ერთია, რომელსაც ადამიანი მეორე ადამიანს შემოაკვდა, ხო თქვა, და მეორეა, რომელიც შეგნებულად კლავს. ხო, აი ადამიანი, რომელიც აბორტებს აკეთებს, ხო? ერთია, რომელსაც არ იცოდა რაღაცა და მეორე უთხრეს და გაიგო და ნუ ხო ხვდებით ახლა ეს რას შემოდინანობს და ერთია, რომელიც იტყვის არ აღარ, მე უნდა მაინც გავაკეთო, იმიტომ რომ მე ექიმი ვარ და ადამიანი მოდის და იმას უნდა და მე უნდა გავაკეთო. აი ესეთი ადამიანი გაიგივებულია მისი ბუნება, გაიგივებულია მუბედურებას, რასაც ბავშვების მკვლელობა ქვია. შესაბამისად ესეთი ადამიანი, ნუ უკვე ძალიან, ესე იგი, ფაქტობრივად ღვთის რისხვა დადგომილი მასზე, იმიტომ რომ შეგნებული დემონურ მდგომარეობაში იმყოფება შეგნებულად. ეს მისი არჩევანი ხდება. აი ეს არის და როცა ჩვენ საუბრობთ სიცოცხლეზე, სიკვდილზე გამარჯვება, სწორედ აი კიდევ ერთხელ ქრისტეს დანახვა, იმიტომ რომ სიცოცხლე თუ მოჩვენ, თუ სიცოცხლე გინ, აი მოვიდა სიცოცხლე. ხო? და დაინახე თუ არ დაინახე და აი ესევე იონეს სახარება ამინ ჭეშმარიტებას ნიშნავს, ჭეშმარიტად ამინ გეტყვით თქვენ, რამეთ რომელმა სიტყვანი ჩემნი ისმინეს და რწმენეს მომავლინებელი ჩემი, აქ უნდეს ცხოვრება საუკუნო. ხო, აი ეს არის, მოისმენ და აი ჩვენ გვესმის სახარებაში ღვთის სიტყვა, მერე მას ვენდობით, ანუ ვირწმუნებთ და ჩვენ გვხდება მარადიული სიცოცხლე და სასჯელში არ შევდივართ. არამედ ასეთი ადამიანი გარდაიცვლება სიკვდილისაგან სიცოცხლეში, გარდაიცვალოს სიკვდილისაგან ცხოვრებად. ანუ მე ვიმყოფები დღეს სიკვდილში, იმიტომ რომ ღმერთს ვხედავ, ხოლო თუ ვირწმუნებ მას, ამ ცხოვრებიდან რო გავდივარ, სიკვდილიდან სიცოცხლეში გადავდივარ. ანუ ქრისტეში, ანუ ღმერთში გადავდივარ, ანუ ღმერთში შევდივარ, იმიტომ რომ ღმერთია სიცოცხლე, ამას ამბობს. და ასევე აი როცა ვამბობდით, რომ არსებობა არ ნიშნავს სიცოცხლეს, აი ნახეთ როგორ არის, გამოვიდოდიან კეთილის მოქმედი აღდგომასაც ხორებისას, ხოლო ბოროტის მოქმედი აღდგომასაც სასჯელისას. ანუ მარადიული სიცოცხლე, მარადიული ყოფიერება, აღდგომა, რომელიც მარადიული ყოფიერების ნიშნად არის. მარადიული ყოფიერება შეიძლება იყოს სასჯელი და მარადიული ყოფიერება შეიძლება იყოს სიცოცხლე. და როცა არის მარადიული ყოფიერება სასჯელი, ეს არ არის სიცოცხლე, ეს არის მარადიული სიკვდილი. აი ჯოჯოხეთი არის მარადიული სიკვდილი. არსებობ, მაგრამ ცოცხალი არ ახარ. ანუ ეს საშინელება. და აი ეს კიდევ ერთი სიტყვა ღვთის, აი კიდე ესეც იოანეს სახარების მეექვსე თავია, ესე არის: ნება მომავლინებელისი ჩემისა, რათა ყოველი რომელი ხედვიდეს ძესა და რწმენეს მისი, აქ უნდეს ცხოვრება საუკუნო. ანუ ნახეთ ღვთის ნება, აი ჩვენ ხშირად გვითხოვს რა არის ღვთის ნება, რა არის ღვთის ნება. ღვთის ნება არის, ნახეთ, და პირდაპირ ამბობს რა არის ღვთის ნება, რომ დაინახო ძე, ანუ ქრისტეში ღმერთი დაინახო, ეს არის ღვთისნება. ხოლო თუ დაინახავ ქრისტეში ღვთისნებას და მე რწმენეს მისი, დავინახე და ვენდე. არა მარტო ის არა, რომ აი ქრისტე ხო, კაი, ქრისტე ღმერთი, არა. ვენდე. ნდობა, მე მინდა გითხრათო, ქრისტესადმი ნდობა, ანუ რწმენა რომ ნდობაში გადავიდეს, ამას დიდი შრომა ჭირდება. იმიტომ რომ შეიძლება ვირწმუნო, გამიხარდეს, მაგრამ პატარა განსასწრები მოვიდა და უი მეშინია, ხვალი ნდობა, იმე ხვალი რა იქნება? რა, არენდობი ღმერთს? ოკეი, ხო, მაგრამ რეალურად გავერენდო, იმიტომ რომ ნდობა, ეს არის გაცოცხლებული რწმენა. ამიტომ როცა ამბობს, რომ რომელიც დაინახავს, მიხვდება, რომ იესო ღმერთია და მე რწმენეს, ანუ ენდობა მას და ეს ნდობა, ეს არის პროცესი, ანუ მე ვირწმუნე ქრისტე, მაგრამ მე ეგრევე ვენდობი, ესე არ ხდება. ადამიანი შეიძლება მრავალი ათეული წელმა გაიაროს, სანამ ადამიანში ეს ნდობა გამტკიცდება. ეს პროცესია. და ვინც ასე იცხოვრებს, აი ამ პროცესში იმყოფება, მას ექნება მარადიული სიცოცხლე, აქ უნდა ცხოვრება საუკუნო. აი ეს არის. ხო, ამიტომ როცა ჩვენ საუბრობთ სიცოცხლეზე, ხო, და მე იტყვის ქრისტე, იტყვის მე ვარ სიცოცხლე, როგორც გითხარით, ესე იგი, მე კიდე გვეუბნება ისევ მეექვსე თავში, რომ მე გეტყვითო, რომ მას რწმენეს ჩემი, მას ექნება მარადიული სიცოცხლე, ხო? ანუ რწმენეს ჩემი, ჭეშმარიტი რწმენის ნაყოფია მარადიული სიცოცხლე.
იმიტომ რომ წმენა ეს არ არის პასიური რაღაც ელემენტი, წმენა ეს არის აქტიური მდგომარეობა ადამიანისა, როცა ის ხედავს იესო ქრისტეს და მიხვდება რომ ის ღმერთია, როცა ის ეძებს მას და ენდობა, იმიტომ რომ კიდევ ვიმეორებ, ღვთისადმი ნდობა ეს არის ناقოფი ადამიანის მოღვაწეობის, იმიტომ რომ ჩვენი რწმენა ძალიან ბევრ გამოცდას გაივლის, მათ შორის ეშმაკისაგანაც. სანამ ჩვენში ადამიანში რწმენა რომ შემოდის, იწყება ბრძოლა, როგორმე მან ეს რწმენა დაკარგოს. ეს ხდება ხოლმე ეს. როგორმე რწმენა დაკარგოს და როგორ ეშმაკი გებძვის ამ დროს, როგორ აი რაღაც ესეთი რაღაცები მოხდება შენ ცხოვრებაში, რომ გათქმეინოს, გაფიქრებინო, აბა ღმერთი სად არის, აბა სად არის, ღმერთი რო იყოს ესე ხوار იქნება. გესმის და ესეთ გამოსთებს ზოგი ვერ უძლებს. ხშირად ბევრიც ვერ უძლებს. მაგრამ თუ ადამიანი უძლებს, მე სულ სხვა რაღაცას ხედავს. ხედავს სიამდვილეში ეს ესე არ არის, ღმერთი ყველგან და ყველაფერშია და მისდამინდობა არის შესაძლებელი და როგორც კი ადამიანი მას ენდობა, მშვიდდება, აღარაფერზე აღარ ნერვიულობს. და მერე უკვე ეს ნელელა გადადის ღვთისადმი სიყვარულში. და შენ ფაქტიურად ღმერთი არის სიცოცხლე და შენ ეს სიცოცხლე უკვე გიყვარდება. აი როგორც კი ჩვენ შევიყვარებთ სიცოცხლეს, აი როგორც დოსტოევსკი ამბობს, სიცოცხლე თუ გიყვარს, ნახევარი საქმე გაკეთებული გაქვს. თუ შენ აი ნამდვილ სიცოცხლეს შეიყვარებთ, ჩათვალე რომ უკვე ნუ თავი ქუჩი არა გაკესებარი თქვითო, რომ სანამ ადამიანი ხორჩია, მანამდე ყოველთვის შეიძლება აურიოს, მაგრამ თუ შენ გიყვარს სიცოცხლე და ის სიცოცხლე, რომელიც იესო ქრისტეა, ხო ეს არის მდგომარეობა, როდესაც ადამიანს აღარაფერს ეშინია. მისთვის ბიოლოგიური სიკვდილი აღარაფერს წარმოადგენს. და ის მუდამ გახარებული ცხოვრობს. ხო აი ესეა. ეს არ ნიშნავს, რომ ის უცოდველი გახდა. მეცაც გეტყვით, რაც უფრო სიცოცხლეს უახლოვდება ადამიანი, უფრო მეტად ხედავს იმ უღირსობას, რის გამოც იძულებული გახდა ღმერთი ადამიანად მოსულიყო. რატომ მოვიდა ღმერთი ადამიანად? იმიტომ, რომ ჩემი გადარჩენა სხვანაირად არ იქნებოდა, ჩვენ ყველანი ღვთის წინაშე დამნაშავეები ვიყავით და ცოდვილები. მაგრამ ამავე დროს მადლიერებას უჩნდება, რომ აი ღმერთმა ესეთი რამე გაგიკეთა და სანამ ხორჩი ხარ, აქვე გაგძნობინებს თუ რა გაგიკეთა, რომ სიცოცხლე მოგცა. და ეს რას ნიშნავს? თავისთავი მოგცა. ფიზიკურათაც მოგცა თავისთავი. შენთვის მოკდა და მე შენში შემოვიდა როგორც ღმერთი. ასე რომ აი სიცოცხლის თემა ქრისტიანობაში ძალიან საინტერესოა და ეს უკავშირდება ცოცხალ ღმერთს, რომელიც ადამიანად მოვიდა და ეს უკავშირდება ჩვენს სულიერი ცხოვრების პრაქტიკას. ეხლა მე რაზეც ვილაპარაკე, შეიძლება ძალიან ლამაზად მოეჩვენოს ვიღაცას, რომ აუ რა კარგია სიცოცხლე, უფალი, მარადი, მაგრამ ეს ყველაფერი ლიტონ სიტყვებად რჩება, თუ ადამიანმა ეს ყველაფერი თავის თავში არ განიცადა და თავის თავში არ მიიღო როგორც სრული ჭეშმარიტება განცდის და გამოცდილების დონეზე. ა ეს არის რაც დღეს მინდოდა მეთქვა და მე მგონი დაგჭა ორი კვირა, ხო? ორი კვირა ეს არის ორი შეხვედრა კიდე და კარგი თავაშვილებო, კარგად იყავით და შემდეგ შეხვედრამდე. კარგად იყავით.